Bardzo. Polecam. Robię się to. Комиссия мимжела, көнше сахеп, да мимго даде питира разводилеба, жаға қопилат, бөні шондуылыба, шегетсуеба, сазгодилеба, сасаржеба, шромит. Шексен, көргілі. Пилотца. Пилотца. Да, мәрі кәрі тесәріп шия оғды. Эш, көні қатар сұқырдыс. Танчен, процедуре бе, гетмен. Айу, замбы პირობით ვადამდე გათავისუფლების მუდმივმოქმედა კომისიამ გადაწყვეტილება მიიღო დადებითი 26 მჯავრდებულზე, აქედან ერთ მჯავრდებულს პატიმრობა შეეცვალა საზოგადოებრივ სასარგებლო შრომით, ხოლო 35 პირობით ვადამდე გათავისუფლდა და აქედან არის ორი ქალბატონი. ჩვენ გადაწყვეტილების მიღების დროს გავითვალისწინეთ მჯავრდებულების პიროვნება, მათი ქცევა საჯილის მოხდის პერიოდში, ასევე მათი ნასამართლობა ძველად, როგორია მათი დამოკიდებულება ჩადენილ დანაშაულის მიმართ, როგორია მათი ოჯახური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა და სხვა, და ასევე შევაფასეთ რისკები, ხომ არ წარმოადგენენ თითოეულ მათგანი საზოგადოებისათვის საშიშროებას ვადაზე ადეკვატური გათავისუფლების შემთხვევაში.